Ოდოცის მინისტრი ამერიკის შეერთებულ შტატებში საზღვაო ქვეითთა თამაშებში მონაწილე დაჭრილ სამხედროებს შეხვდა. მინისტრმა მათ მადლობის სიგელები გადასცა. ამერიკაში საზღვაო ქვეითთა თამაშები ჩრდილოეთ კაროლინას შტატის სამხედრო ბაზაზე 17-25 მარტის ჩათვლით მიმდინარეობდა. ქართველი დაშავებული სამხედროები ავსტრალიელ, ფრანგ, გერმანელ და ბრიტანელ სამხედროებთან ერთად ასპარეზობდნენ. შეჯიბრი 7 სხვადასხვა სპორტის სახეობაში წარიმართა და მასში სულ 173 ათლეტი მონაწილეობდა. საქართველოს შეიარაღებული ძალების დაჭრილი და შავებული სამხედროების ათკაციანმა გუნდმა სპორტის 6 სახეობაში მიიღო მონაწილეობა და საქართველოში 20 მედლით დაბრუნდა. ათკაციანმა გუნდმა სხვადასხვა სპორტულ სახეობაში 20 მედალი მოიპოვა და მართლაც ჩვენი ქვეყანა ასახელა. ულოცავ განსაკუთრებულად მათი ოჯახის წარმომადგენლებს, მეუღლეებს, მათი მხარდაჭერისთვის, თანადგომისთვის და ჩვენი პრიორიტეტია ერთ-ერთი, რომ მაქსიმალურად გავაკეთოთ მათი მოტივაციისთვის, სპორტული აქტიურობისთვის და დღეს მე საჯაროდ განვაცხადე, რომ გავაფართოებთ ჩვენ აქტიურობას სხვადასხვა საერთაშორისო ასპარეზობებში მივიღებთ მონაწილეობას, რათა მათ დამატებით ჰქონდეთ მოტივაცია და ჩვენგან ხელშეწყობა. ჩვენ 10 ქართველი დაჭრილი ჯარისკაცები ვიყავით განგზავრებული ჩრდილო კაროლინაში, ანუ საზღვაო ქვეითების შეჯიბრებებში და ჩვენ ძალიან ვისახელეთ თავი და ამ შეჯიბრებებში მივიღეთ 6 ოქროს მედალი, 6 ვერცხლი და 8 ბრინჯაოს მედალი ავიღეთ.